მოგესალმებით მეგობრებო და მნიშვნელოვანი სიახლე გვაქვს Instagram-ისგან, რომელიც უნდა ვიცოდეთ ყველამ. მოგესალმებათ, რომ Instagram-ი ძალიან პოპულარული სოციალური ქსელია და ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი და ბევრი თქვენგანიც აქტიურად იყენებს. ხო და აი ამ Instagram-ზე აქამდე რა შეუძლებელი იყო ჩვენი გემოვნების მიხედვით დაგველაგებინა ის თემატიკა, რომელზეც გავამახვილებდით ყურადღებას, რომელიც მოგვწონდა, რომლის ხილვაც უფრო მეტ სიამოვნებას მოგვანიჭებდა და რაზე დროის დახარჯვაც, რა თქმა უნდა, არ დაგვენანებოდა. აქამდე ალგორითმის ცვლილება არ იყო შესაძლებელი, ის ავტომატურად არჩევდა მისივე ლოგიკის მიხედვით, თუ რა მოგვწონდათ, რას ნახულობდით ყველაზე ხშირად და ამის მიხედვით თავაზობდათ კონტენტს. თუმცა რამოდენიმე ხნის წინ Instagram-მა რილსებზე შეცვალა ეს მიდგომა და ახლა უკვე news feed-ებზე, ანუ მთავარ feed-ზეც შეგიძლიათ რომ ეს გააკეთოთ. ძალიან მალე დაახლოებით ერთ კვირაში გამოვა update-ი, რომლის მიხედვითაც თქვენ მარტივად აირჩევთ იმ თემატიკას, რომელიც მოგწონთ და რომელიც არ მოგწონთ ასევე თქვენ არა მხოლოდ იმის არჩევის უფლება გაქვთ, რა მოგწონთ და რას უყურებთ Instagram-ზე და რა კონტენტი მიღოთ, არამედ იმის არჩევის უფლებაც გაქვთ, რა არ მოგაწოდოთ Instagram-მა. ანუ არის ისეთი თემატიკები, რომელიც არ გსიამოვნებთ, მათ შეიყვანთ შესაბამის მონიშნებში და მიერიდან უკვე ალგორითმი აღარ ამოგიგდებთ მსგავსი ტიპის ან არხებიდან, ან უბრალოდ თვითონ თემატიკიდან გამომდინარე, ან ჰეშტეგიდან გამომდინარე <clears throat> კონტენტს. რაც შეეხება ამ აპდეითის თემას, ძალიან მალე, დაახლოებით ალბათ ერთ კვირაში უკვე ხელმისაწვდომია. მოგესალმებით მეგობრებო და მნიშვნელოვანი სიახლე გვაქვს Instagram-ისგან, რომელიც უნდა ვიცოდეთ ყველამ. მოგესალმებათ, რომ Instagram-ი ძალიან პოპულარული სოციალური ქსელია და ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი და ბევრი თქვენგანიც აქტიურად იყენებს. ხო და აი ამ Instagram-ზე აქამდე რა შეუძლებელი იყო ჩვენი გემოვნების მიხედვით დაგველაგებინა ის თემატიკა, რომელზეც გავამახვილებდით ყურადღებას, რომელიც მოგვწონდა, რომლის ხილვაც უფრო მეტ სიამოვნებას მოგვანიჭებდა და რაზე დროის დახარჯვაც, რა თქმა უნდა, არ დაგვენანებოდა. აქამდე ალგორითმის ცვლილება არ იყო შესაძლებელი, ის ავტომატურად არჩევდა მისივე ლოგიკის მიხედვით, თუ რა მოგვწონდათ, რას ნახულობდით ყველაზე ხშირად და ამის მიხედვით თავაზობდათ კონტენტს. თუმცა რამოდენიმე ხნის წინ Instagram-მა რილსებზე შეცვალა ეს მიდგომა და ახლა უკვე news feed-ებზე, ანუ მთავარ feed-ზეც შეგიძლიათ რომ ეს გააკეთოთ. ძალიან მალე, დაახლოებით ერთ კვირაში გამოვა update-ი, რომლის მიხედვითაც თქვენ მარტივად აირჩევთ იმ თემატიკას, რომელიც მოგწონთ და რომელიც არ მოგწონთ. ასევე თქვენ არა მხოლოდ იმის არჩევის უფლება გაქვთ, რა მოგწონთ და რას უყურებთ Instagram-ზე და რა კონტენტი მიღოთ, არამედ იმის არჩევის უფლებაც გაქვთ, რა არ მოგაწოდოთ Instagram-მა. ანუ არის ისეთი თემატიკები, რომელიც არ გსიამოვნებთ, მათ შეიყვანთ შესაბამის მონიშნებში და მიერიდან უკვე ალგორითმი აღარ ამოგიგდებთ მსგავსი ტიპის ან არხებიდან, ან უბრალოდ თვითონ თემატიკიდან გამომდინარე, ან ჰეშტეგიდან გამომდინარე <clears throat> კონტენტს. რაც შეეხება ამ აპდეითის თემას, ძალიან მალე, დაახლოებით ალბათ ერთ კვირაში უკვე ხელმისაწვდომია.